პირველ კლასელთა რეგისტრაციის პირველი ეტაპი დასრულებულია, ვინ იყო უფლებამოსილი პროგრამის პირველი ფაზით ესარგებლა და როდის უნდა იქნეს დოკუმენტაცია სკოლებში წარდგენილი. Pedagogta სახელფასო განაკვეთის ზრდის მეორე ეტაპი რა გათვლა აქვთ ქვეყანაში მასწავლებელთა შრომის ანაზღაურებასთან დაკავშირებით. Თერჯულელი აკადემიკოსის მრავალმხრივი მოღვაწეობისა და ცხოვრებისეული გზის პორტრეტი ზურაბ რობაქეძის 85-წლიანი ბიოგრაფია სპექტრში. Pirul clasa registrării spirului etapă trestă srul, dar pirul etapă scolăpșii ismost au lebi de a registrării în romelta dațmat sau lop sam scola și romelta mșobeliț. Scolistan am șromelian, o jahida nertroulat, orian meti bauși ședi spirul clasi. Pirul etapă de a registrării ului most au lișcea sarițat, documente bismireba chihval, tschramedi aprilie dendaiți rebada, od starva aprilie șceat plitca gzeldeba. Registrația când curțeldeba sam etapă. Pirveli etapi daiceba 8 aprilie da dasruldeba 18 aprilie. Sam etapze registrerdebian is mustsavlebi, romelta datsmats stavlobs saįaro skolaši, romelta mšoblebis mušaoben saįaro skolaši, an tu erti oįahidan šedis 2 an meti bavši aghnišnul saįaro skolaši. Registracijis dasrulebis šemdeg 19 aprilidan 28 aprilamde kanxorcieldeba dokumentebis mitana saįaro skolaši da amiğebis saputzolze mustsavle chairitsxeba skolaši. Aprilis bolos pedagogebi gazrdil xelpas saigeben ganatlebisa da metsnierebis saministros informatsiit septembris shemdeg ex xelpasebis zrdis meore etapia xelpasis mateba stajisa da akademiuri kharisxis mikhedvit khortsieldeba minimaluri kvalifikatsiis pedagogis anazghaureba 50 larit gaizrdeba aghnishnuli sakitkhistvis mtavrobam 70 milioni lari gamqo xelpasistis mesame etapi ki 2017 tslis 1 ianuridan daiqeba პირველი ეტაპის შემდეგ მასწავლებელთა ხელფასები ეხლა იმატებს 40%, დაახლოებით 40%-ით და ზღრული ოდენობა მაქსიმალური დატვირთვის შემთხვევაში, ანუ 18 საათიანი დატვირთვაში, დატვირთვის შემთხვევაში და დამრიგებლობის შემთხვევაში პედაგოგის ხელფასი იქნება 830 ლარი. Და როგორ ხდება ეს გადანაწილება? 50 ლარი ემატება საბაზისო ხელფას პლუს სადამრიგებლო ანაზღაურება ხდება 101 ლარი იყო 80 ლარი. Ანუ ჯამში გამოდის 40%-იანი ზრდა და მეორე ეტაპს მესამე ეტაპს უკვე სახელფასო ზრდისას ველოდებით 2017 იანვარში, ანუ ახალი ბიუჯეტის ფორმირების შემთხვევაში უკვე გაზრდილი ხელფასი იქნება დაახლოებით ანალოგიური ზრდა. Resurs centris uprosma schemaši chartulobaši shetanil tsvilebebzec gaageta akcenti misitkmit pedagogobis daqebis psurvals minimum sagnobrivi gamotsda unda khondes chabarebuli. Схемаში ჩართულობასთან დაკავშირებით გარკვეული ცვლილებები შევიდა მასწავლებელთა კარიერული და ზრდის ფორმატში და ახალი პედაგოგის შესვლა სკოლაში ხდება კონკურსის საფუძველზე და სავალდებულო მინიმუმი გახლავს რომ მას მინიმუმ საგნობრივი გამოცდა მაინც უნდა ქონდეს ჩაბარებული. Მესმის რომ 2000 მასწავლებელი, რომლებიც სკოლის გარეთ არის დარჩენილი და აქვთ სერტიფიცირება, უფროსი მასწავლებლის სტატუსი და ისინი არ არიან დასაქმებული, ამიტომ განათლების სამინისტრომ პრიორიტეტად დაისახა მათი დასაქმება, ამიტომ ნებისმიერ კონკურსში მინიმალურ სავალდებულო მოთხოვნად არის ჩადებული, რომ პედაგოგს უნდა ქონდეს მინიმუმ საგნობრივი გამოცდა. Gza romelis Terjolidan 85 წლის წინ დაიწყო მისი შთამბეჭდავი და მრავალფეროვანი პიროვნული შტრიხებისა და პროფესიული დატვირთვის მიუხედავად ჯერ კიდევ გასავლელი აქვს. Მისი სახელი სამედიცინო დარგში მიღებულ მაღალ კვალიფიკაციასა და გამოცდილებასთან ასოცირდება და მასში კიდევ ბევრ სტატუსს აერთიანებს.
Մեցնիեր մուշակոբիդան հեմատոլոգիիս էդա տրանսպուզիոլոգիիս ինստիտուտիս դիրեկտորոբամդը գանմրիլ պերիոց մոգույանեբիտ ակադեմիկոսիս կվել մոգմելիս դոնորիս էդա թերջոլի սապատիով մուկալակիս ռանգի եմատեբադա իծերեմբա բիոգրապիար ումլսած ծախելած զուրապ ռոբակից է կվիա։ Ori și harul lui Mahmed, chidat cu zgagindul. Eti, o să mă odihnă te jola și mihari, accepte mi-a ce mi-a, dar o grăța am atat mor ce mi-a, la pe mi-a divar, da mi-a divar ce să facă, e ceas la smihari. Sura Brobakidze სახელს უკავშირდება 200-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომი, რამდენიმე მონოგრაფია და გამოგონება. პირველად საქართველოში მის მიერ დაინერგა კომპონენტური ჰემოთერაპია, რომელიც დღესაც წარმატებით გრძელდება. Მაღალი კვალიფიკაციისა და დიდი ცხოვრებისეული გამოცდილების მქონე აკადემიკოსი ახლაც შესაშური ენერგიითა და სიყვარულით აგრძელებს საქმიანობას. ის სისხლის ბანკსა და კარდიოლოგიის ინსტიტუტში ამდრომდე კონსულტანტად მუშაობს. Კონსულტანტია ის ესტაფონში მოქმედ ჰუმანიტარულ კავშირ კათარზისშიც, რომელიც მერაბ გორდეზიანთან ერთად დააფუძნა სოციალურად დაუცველი მოსახლეობის დასახმარებლად. ბატონი ზურაბ რობაქიძე უკვე კათარზისის დაბადებიდან, ანუ მისი დაარსებიდან პირველი დღიდანვე არის ჩვენი წევრი, ერთ-ერთი დამფუძნებელი, თანადამფუძნებელი, რომელიც გვეხმარება ძალიან დიდად, არის ჩვენი აქტიური წევრი, კონსულტანტი, უფროსი კონსულტანტი, რომელიც თვეში ორჯერ სამჯერ ჩამოვარდანდება სპეციალურად თბილისიდან და კონსულტაციებს გვიტარებს ამ თუ იმ სამედიცინო საკითხებზე. თუ კი რაიმ არსებობს სამედიცინო სისტემაში ტიტული ბატონი ზურაბი არის ყველაფრის მფლობელი, იმისევით აღარაფერი არსებობს, არის მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, აკადემიკოსი და ამის აქ ყველაფერი უკვე ნათქვამია. გარდა ამის არის ღირსეული მოქალაქე, დიდი ქველმოქმედი. ზურაბ რობაქიძის მიაჩნია, რომ ქველმოქმედება უდიდესი ადამიანური ფაქტორია და ამ ხაზის მიმდევარს განსაკუთრებულად პოზიტიურად აფასებს. თვლის, რომ სიკეთის კეთება თავადაც ყოველთვის შეეძლო და სხვების დახმარებას ახლაც მშვენივრად ახერხებს. ქველმოქმედება აუცილებელია. Ჯერეთ ქველმოქმედი ადამიანი თავის თავს ესეგი პატივს სევს და უხარია. მე რომ შორს არ წავიდ, მე დიდი ქველმოქმედი ვარ. Იმიტომ რომ მე მყავს სტუდენტები, რომლებზე გავსარდი, დავხმარებული ვარ კიდეც და ახლაც ვეხმარები. Მე მყავს ადამიანები, რომელთაც ესე იგი ყოველთვის გაჭირების დროს მხარს ჭერული. Მე მყავდა პაციენტები, რომ შემოდიოდნენ და როცა ვხედავდი, რომ გაჭირებული იყვნენ, იმათვისვე ფული მიმიჩნდა და ეს სიმართლეა. Თუ რამე არსებობს, სადმე საქველმოქმედო ფონდი იქნება თუ დახმარება იქნება, იქ უნდა ვიყო აუცილებლად. Იმიტომ მე ასე მგონია, რომ რაღაცა ვაკლებ ხალხს. Და ჩემი შეძლებს დაგვარად ყველაფერს გავაკეთებ, იმიტომ რომ ჩემ ხალხს დაეხმარო. Adgil s-a dat stai bada da gaizar da xirat tomurops miachnierom sopolșia kweqni sidzliere. Mama papi se uli sau kunovani sats na helita da nalit ahlat stau sidzoneps. Drois deficitis miu hedavat ezus kanașenie ne basat saherheps. Sopeliar da i salus. Ai roca ceamau dialogă, tanu tanu ahal gazdoba midis. E sa ce mi kvala da didut kivili. Rob sopeli iseti ძლარია და ისეთი ძლიერი ახლა ვხედავ, აუცილებელია სოფელი და მე მყავს ხალხი, რომლებიც ახლა ნანობენ, რომ სოფელი დავტოვეთ, სოფელი აღარ აგვაქვს და აი ეს სინანული არ გაჩერდოთ, იმიტომ რომ სოფელი მაინც ჩვენი ძირია და იმის გარეშე ცხოვრება, მე თვითონ გამიჩნდებოდა. Თერჯოლაში სახლში მარტო ცხოვრობს, თუმცა თავს მარტოსულად არ გრძნობს, გარს ყოველთვის ახლობლები ჰყავს და დროს მათთან ერთად ატარებს. Pirogში მრჩეველი არის, ჩემი პირველი მრჩეველია, სულ მარიგებს რომ იყავი კეთილი, იყავი ხალხის დამხმარე, რომ ნახავ გასაჭირში ადამიანს, ის უნდა მოიყვანო და ყველაფერს კარგს მასწავლის. ძალიან კარგი პიროვნება, კარგი მეზობელი, კარგი ნათესავი. გვიამაყება რომ არის თერჯოლედი ჩვენ რაიონში და ჩვენ უბანში გასდეთ. აკადემიკოსი იშვიათად არის, რაიონს ყავდეს, ძალიან ბევრი რაიონს არ ყავდეს, ჩვენი სიამაყეა. Თერჯოლაში ზურაბ რობაქიძეს ცოცხალ ლეგენდას უწოდებენ და მისი სახელით ამაყობენ. მუნიციპალიტეტის საპატიო მოქალაქეს ამ დღეებში იუბილეს პომპეზურად აღნიშნავენ. პირველ რიგში მე შემიძლია ბატონ ზურაბზე ისაუბრო, რომ კაცი არის ცოცხალი ლეგენდა. მარტო თერჯოლის რაიონისთვის არა, ეს არის მთელი რესპუბლიკის მასშტაბით. კაცმა, რომელმაც
მე როგორც გადმოცემით ვიცი და არათერჯერელმა და ჩემი აქ მოღვაწეობის პერიოდში არაერთი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა. მთელი თერჯოლა მადლიერი ამ კაცით, რომელმაც თავისი შეგნებული გზა 85 წელი გალია და შეალია თავის რაიონს, საქართველოს და ყველა იმ ავანტყოფს, რომელიც კი მოხდა ბატონ ზურაბის ხელში. ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ, რომ ბატონ ზურაბს 85 წლის იუბილე აღვნიშნოთ, გავაკეთოთ ღირსეულად, იმიტომ რომ ღირსეული კაცია, მართლაც ყველასთვის საყვარელი კაცია. მე შემიძლია თამამად გითხრათ, რომ გაიაროთ თქვენ დღეს თერჯოლის ქუჩებში და იკითხოთ, რომ ვინ არის ზურაბ რობაქიძე. ზურაბ რობაქიძეზე ალბათ ერთი კაცი ვერ იტყვის აუგს, იმიტომ რომ ძალიან საყვარელი, ძალიან კეთილშობილი პიროვნება. მე როგორც ვიცი, ბატონ ზურაბი ღირსების ორდერზეა წარდგენილი და თუ 5 მაისამდე მოხდა მინიჭება ღირსების ორდერის, ალბათ ესეც საზეიმოდ მოხდება თერჯოლაში მისი გადაცემა. ისე რომ ვემზადებით 5 მაისისათვის, სადაც ბატონ ზურაბს აღნიშნავს თავისი რაიონი, თავისი მკვიდრიშვილის დაბადების დღეს. ზურაბ რობაქიძე ორი ქალიშვილის მამა და ორი შვილიშვილის ბაბუა. მათთან დროის გატარება ამაგდარი პიროვნებისთვის ერთი ბედნიერებაა. ბევრს მუშაობს, დროის გარკვეულ ნაწილს საოჯახო ბიბლიოთეკაში ატარებს. მისი სამაგიდო წიგნი გრიგოლ რობაქიძეა. ახლაც სათუდად ინახავს ჟურნალს, სადაც მისი 100 წლის დედაზე ჩანახატია დაბეჭდილი. ზურაბ რობაქიძეს ბოლო პერიოდია მუზაც ეწვია და ლექსების კრებულის გამოცემაზე ოცნებობს. ამბობს, რომ წერა სიმშვიდეს ანიჭებს. 6 მაისს ზურაბ რობაქიძე 85 წლის ხდება.